ვიკები და იკუჭე. ისე მსუქანია ქუქუ, ესე იგი აღარ უღირტიკავს. არის ქონშიადი. გამოახედებენ. გოგო ანგელოზ. ჩემი ოგო ჭუჭული. დედა იღებ? რა. თქვა ახლა რა თქვა ბებია შენმა. რა. ძალიან გვიტყრა არ გაგვამყინოთო, მაგრამ უნდა ვთქვათ. ლავდი არა. ტელევიზორში რა ჩანდა ჯერ ის ვთქვი და მერე. პეტერე მაკაკა მაიმუნი იყო. ნეგი ესე თქვა. ჩემი შვილი მაკაკას მიამსგავსენ არ კი რა. უღებოდე ამას ავიდე. აბა იმაზე თქვა. რა ქვია, ანუკაზე იგიო. რაც ხარ? ჩემ შვილიშვილებზე თქვა ცუდი. და მე მე ვხარ. მე მყავსო კაი შვილიშვილებიო ეგა და შენ ვერ გიკითხეო აგერ მაკაკას აგერ რო გავს რა. ხელები რა ვერ უწყია და რა ვერ დავალ თვალებ ჩაჯმული. ჩაკუკული ლაფეთ ნაბავ. ჩაკუკული უყვარს პატარა მოინა. და არის ეხლა გონია კაი ბიჭი თავისთავი. ახლა ვაიკაძინა რა შემო შენ აღარ ახლა ქუთაისელი. წახედე. და ხელები ახლა ერთად დააწვა. შენ გედაც წეპა მომცოდე. ხო, წამოდი ნამდვილი და ხო. წამოდი ბებიები წაგიკალებენ რა გამოგიძინდავენ გვენე. აგერ რო გავს რა ზოგი რო იფიცკება. ჩემ ე გული მოვიდა და რაფერ მიყურებ. წეხედე რაფერ მიყურებს ხო? ჩემი შვილი არა ასე თქვა რაღაცა რა ფეც ბებია შენ როგორ ითქვა. სხვანაირად. კაცა ჩემი შვილიშვილები ანგელოზები და შენ ახლა. იკითხე შენ რომ ნახე ეგა გამიიხედე გო.